ეს ორთქლმავალი დგას 1982 წლიდან. ეს ორთქლმავალი შორაპანში მდინარე ყვირილას სანაპიროზე უკვე 42 წელია დგას. ის საქართველოში რკინიგზის გაყვანიდან 110 წლის იუბილეს აღსანიშნავად დადგეს. მაშინ დიდი კამათი ყოფილა იმაზე, თუ სად უნდა განეთავსებინათ მემორიალური ორთქლმავალი. საბოლოოდ კი არჩევანი შორაპანზე შეაჩერეს. შორაპანში იყო საქართველოში პირველი ელმავლების დეპო. გარდა ამისა, შორაპნის რკინიგზის სადგური იყო ამიერკავკასიაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სარკინიგზო კვანძი. შორაპნის რკინიგზის სადგურში იყო სამრეწველო არეალები, იყო რესტორანი, სადაც სასულე ორკესტრი უკრავდა და ციტირებ, აი, იყო დასასვენებელი ოთახებიო, ესე იგი სასტუმროც ჰქონდა თავისი რკინიგზას. 2014 წელს მემორიალურ ორთქლმავალს კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ის იმ ლოკომოტივის ანალოგია, რომელსაც მე-19 საუკუნის ბოლოს მგზავრები გადაჰყავდა, მარგანეცი გადაჰქონდა და მსოფლიოს სხვა ქვეყნებთან გვაკავშირებდა. სესტაფონში ძალიან მწირი მასალა არსებობდა ამ ორთქლმავალზე და ამიტომაც მივაკითხე ქუთაისის ეროვნულ არქივს და გამიმართა. რუსუდან აბაშიძე რკინიგზისა და ორთქლმავლის ისტორიით რამდენიმე წლის წინ დაინტერესდა. მასალების მოძიება გაუჭირდა, თუმცა საინტერესო ამბების შეგროვება მაინც შეძლო. საქართველოში რკინიგზის გაყვანამდე მუშებს მარგანეცი ჭიათურიდან ზესტაფონში ურმებისა და სახედრების დახმარებით ჩამოჰქონდათ, რასაც დაახლოებით 1 კვირა სჭირდებოდა. მე-19 საუკუნის ის ბოლოს კი ჭიათურა ზესტაფონის დამაკავშირებელი სარკინიგზო ხაზის საშუალებით მადნის გადაზიდვა გამარტივდა. 1895 წელს, როდესაც ჭიათურა ზესტაფონის დამაკავშირებელი ვიწრო ლიანდაგიანი სარკინიგზო ხაზი გაიხსნა. აი ამ პერიოდიდან ქართველ ბიზნესმენთა პირველი თაობა ახდენდა ჭიათურიდან ტრანსპორტირებული მარგანეცის დახარისხებას, დასაწყობებას და შემდეგ საჭირო რაოდენობით იგივე რკინიგზის მეშვეობით ფოთამდე ჩატანას, ხოლო შემდეგ ზღვით გაჰქონდათ ექსპორტზე. ამ ორთქმავლის მთავარი ღირსება იცით რა არის? არა მხოლოდ ის, რომ მან მრეწველობის განვითარება შეუწყო საქართველოში და ათასობით ადამიანს შეუმსუბუქა ყოფა. ამ ორთქმავლის მთავარი ღირსება გახლავთ, რომ ის იყო მთავარი გზამკვლევი სავაჭრო გზისა საქართველოდან ევროპისკენ. საქართველოში პირველი სარკინიგზო ხაზის მშენებლობა 1865 წელს დაიწყო. უცხოელი კაპიტალისტების, პერკანსისა და პაუერსის მიერ იწყება რკინიგზის ხაზის მშენებლობა ფოთიდან. პირველი მატარებელი კი 6 წლის შემდეგ ყვირილადან ფოთში ჩავიდა. ეს იყო 50 კილომეტრიანი სარკინიგზო მონაკვეთი, რომელზეც თავდაპირველად მხოლოდ 1 ორთქმავალი მოძრაობდა. მას მგზავრები გადაჰყავდა და ტვირთი და მადანი გადაჰქონდა. ყოფილა 20-მდე ვაგონი, რომელიც შემდგომ გავსილა დიდკაცებით, ყოფილა ღია ვაგონი, სადაც მსგდგარან მუსიკოსები და უკვე მემანქანის ხმის სიგნალის შემდეგ გაისმა მარშის ხმა. ხალხის ყვირილით, ვაშას შეძახილებით 1871 წლის 14 აგვისტოს დილის 8 საათზე დაიძრა ამიერკავკასიაში პირველი მატარებელი დაბაყვირილიდან ფოთის მიმართულებით. პირველი სარკინიგზო ხაზის გაყვანიდან 1 წლის შემდეგ კი მატარებელი თბილისიდან ფოთში ჩავიდა. თბილისი ფოთის რკინიგზის მშენებლობა ნიკო ნიკოლაძის სახელს უკავშირდება. ისტორიის მიხედვით სიტყვები ლიანდაგი და ორთქლმავალი პირველად ნიკო ნიკოლაძის უბის წიგნაკში გაჩნდა. ერთხელ ნიკო ნიკოლაძეს დედისთვის უკითხავს, რას აკეთებო და ასეთი პასუხი მიუღია: საბანს ვალიანდაგებო. ასე დაერქვა მატარებლის სავალგზას ლიანდაგი, ორთქლით მავალ რკინას კი ორთქლმავალი. 1950-იანი წლებიდან საქართველოს რკინიგზა ფართო ლიანდაგიან რელსებზე გადავიდა და ორთქლმავლების ეპოქაც დასრულდა. თუმცა შორაპანში მემორიალურ ორთქლმავალსა და თანამედროვე რკინიგზას შორის ისევ შემორჩენილია ვიწრო ლიანდაგები. ეს ის გზაა, რომელმაც მე-19 საუკუნის ბოლოს საქართველო ევროპასთან დააკავშირა. ძალიან
დიდი მადლობა. არაფერი ვიცოდი მე ამ ამბის შესახებ და ახლა ვიცი თამარ ბუბაშვილის წყალობით. ძალიან მიხარია ეს ის გზაა, რომელმაც საქართველოს ევროპასთან დააკავშირა. ეს ფრაზა დამამახსოვრდა. ძალიან კიდევ ბევრი გზა დააკავშირებს საქართველოს ევროპასთან. შენ შორაპნის ისტორია როიცოდე, ემან ნახე ევროპა და აზია. ცალკე ისტორია კიდე.